მოგესალმებით. დღეს ვიმყოფებით რესტორან ჯოზეფში. დიდი მადლობა მინდა კიდევ და კიდევ გადაუხადო რესტორან ჯოზეფს იმისთვის, რომ გვაძლევს საშუალებას წარმოგიდგინოთ თქვენ ესე მარტივად სხვადასხვა რეცეპტები. დღეს ვიმყოფები სტალინის კუპეში. Ჩემ მისასალმებელ სიტყვას უწერ სტალინის კუპეში. Არაჩვეულებრივი გარემოა, მინდა გითხრათ, არის როგორც ტურისტული პოტენციალისთვის, ისევე ჩვენი გორის ისტორიისთვის ძალიან დამახასიათებელი ადგილი, სადაც შეგძლიათ მობრძანდეთ, დაბრძანდეთ და მიირთვათ არაჩვეულებრივი კერძები, რომელიც ადგილზე რესტორანში კეთდება. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან საინტერესო კიდევ ვეხები უკრაინულ კერძს. ეს არის პელმენის სუპი. მოგეხსენებათ, წინა გადაცემებში საუბრობდი, რომ ბებიამ ყავდა უკრაინელი და შესაბამისად ხშირად გვიკეთებდა სახლში ესეთ პელმენს და მინდა შემოგთავაზოთ ესეთი გემრიელი პელმენის სუპი, რომელიც დამიჯერეთ არინანებთ. პელმენი მეზობელი უკრაინის და ზოგადად აღმოსავლეთ ევროპის ბევრი ქვეყნის, მაგალითად პოლონეთის ერთგვარი სავიზიტო ბარათია. მისი სხვადასხვა ვარიაცია არსებობს, თუმცა კლასიკური რეცეპტი მაინც ყველაზე გავრცელებულია. პელმენის რეცეპტი ურალის მთებიდან, ციმბირიდან მოდის, სადაც დიდი ხნის წინ გაუსაძლისი ყინვის გამკლავება ამ მარტივი და ცხელი კერძით დაიწყეს, რომლის მომზადებასაც სულ რამდენიმე ინგრედიენტი სჭირდებოდა. დღეს უკრაინული პელმენი ქოთანში დიდი პოპულარულობით სარგებლობს. მის დასაგემო ნებლად რესტორნებში დავდივართ ხოლმე, თუმცა შეგვიძლია სახლშიც მარტივად და სწრაფად მოვამზადოთ ყოველგვარი ქოთნის გარეშე. ვიცდებთ პელმენის სუპის გაკეთებას. პირველ რიგში დაგჭირდება პელმენი, იმისთვის რომ პელმენის სუპი გაკეთდეს. ეს პელმენი გამზადებული გვაქვს ასევე სვანური მარილი, ხმელი ქინძი, მარილი, არაჟანი და ცოცხალი ქინძი. პირველ რიგში დავიწყებ ცოცხალი ქინძის დაჭრის პროცესს. ჩვენ უკვე გარეცხილი გვაქვს გამზადებული ჩვენი ქინძი. აუცილებელია ყურადღებით გაირეცხოს. აი ესე დავჭრით ლამაზად. გადავალთ უშუალოდ არაჟნის მომზადების პროცესზე. არაჟანს სჭირდება ზუსტად სვანური მარილით შეზავება, ჩვენი ხმელი ქინძით შეზავება, რათა საბოლოო შტრიხად გამოვიყენოთ პელმენის სუპში. ავიღებთ არაჟანს, გადავიტანთ ცოტა მოზრდილ თასში. თასში გადავიტანეთ ჩვენი არაჟანი და დავიწყებთ შეზავების პროცესს. სვანურ მარილს, ხმელ ქინძს და კარგად ამოურევთ ამ სუბსტანციას, რათა სუნელები მაქსიმალურად ერთმანეთში გაიხსნას არაჟანთან ერთად. თუ არაჟანი არის ცოტა სქელი მასა, შეგვიძლია ცოტა წყლით გავათხელოთ იგი. კარგად გავხსნათ წყალში. უკრაინელები სხვათა შორის გალუშკებს ეძახიან პელმენებს. პოლონელებმა გადაარქვეს და დაარქვეს სახელი. დღესდღეობით პელმენი ქვია. აი ესეთი ანტიკური ხანიდან შეიძლება ითქვას უკრაინაში, სლავურ ქვეყნებში ძალიან დიდი მოთხოვნილებით და პოპულარულობით სარგებლობს აღნიშნული კერძი. და სხვათაშორის საქართველოშიც თან საპახმელიოა მძიმე კვირის შემდეგ,
როდესაც კარგად დაითროვით შაბათ-კვირის განტვირთვას, როცა მოიწყობთ, შეგძლიათ დილით, ორ შაბათს სწრაფად მარტივად მოამზადოთ ელმენის სუპი და გამოხვიდეთ პახმელიაზე და მშვენივრად გაატაროთ დღე სამსახურში იქნება თუ აი მასა მივიღეთ უკვე ცოტა თხელი გავამზადეთ უკვე ელმენის სუპისთვის ბოლო შტრიხი ეს არის არაჟანი შეზავებული უკვე ამ სუნელებში და რა დაგვჩენია გარდა იმისა რომ ჩვენი რესტორან ჯოზეფში მოხვეული გამზადებული აი ესეთი პელმენი სხვა შეგიძლიათ მობრძანდეთ და შეუკვეთოთ პელმენი და მიირთვათ წავიღოთ და დავიწყოთ მისი მომზადების პროცესი როდესაც მოიხარშება ჩვენი პელმენი, შეგვიძლია დავამატოთ ჩვენს მიერ გამზადებული არაჟნის სოუსი, რომელიც შეჯერებულია სვანურ მარილთან ერთად. დავამატებთ ჩვენს მიერ დაჭრილ გამზადებულ ქინძს, ცოტაოდენ მარილს, პელმენის წვნიანიც მზადაა. გადავალთ დაგემოვნების პროცესზე. ეხლა ჩვენი პელმენის სუპი მზადარი. შესაბამისად დაგემოვნების დროს დადგა. რესტორანი ჯოზეფის დღევანდელი სტუმარი ქალბატონი ოლიკო ჭალიძე, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ოლიკო, რომ დამთანხმდით ჩემი მომზადებული კერძის დეგუსტაციაზე და შესაბამისად შეგვიფასეთ იგი. შევეცდეთ. სხვათაშორის ამ ჯამია არასდროს პელმენი მომზადებული სუპი. პირველად ვაგემოვნებ და ნახოთ აბა ბატონო ლევან რომ გამოგივიდა. მართლაც გემრიელესია. არ ველოდი თუ ასეთი გემრიელი იქნებოდა. ძალიან მომეწონალეა. გავითვალისწინებ თქვენს რეცეპტს და საფუძველს ძალიან მარტივი რეცეპტია. დაახლოებით 9 საათში შეგიძლიათ აი ესეთი გემრიელი სადილი მოამზადოთ. საპახმელიოდ არის მისწრება. ნაბახუსები ხშირად არა ვარ, მაგრამ ისედაც გემრიელად მიიჩნევს ადამიანი. აი ესე მარტივია, შეგიძლიათ მოამზადოთ არაჩვეულებრივი პელმენის სუპი. მინდა მადლობა გადავუხადო რესტორან ჯოზეფს, რათა გვიმასპინძლა და გვაძლევს საშუალებას ესე მარტივად წარმოგიდგინოთ ესეთი მარტივი და გემრიელი რეცეპტი. მომავალ შეხვედრაში